თბილისის მერია და სანო სტუდია წარმოგიდგენთ 6 მაისი ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზი კომპოზიტორ მაია კაჭკაჭიშვილის შემოქმედებითი საღამო მონაწილეობენ ქართული შოუ-ბიზნესის ყველაზე რეიტინგული მომღერლები გენერალური სპონსორი მადნეული საინფორმაციო მხარდაჭერა ტელეკომპანია იმედი რადიო არ დაიდარდო და რადიო აფხაზეთის ხმა 6 მაისი თბილისის დიდი საკონცერტო დარბაზი საღამო რომელიც სასიამოვნო მოგონებად დიდხანს გაგყვებათ დასაწყისი 19 საათზე